თავად აღმაშენებლის სახელობის გორის სამხედრო აკადემიაში დღეს 125-მა იუნკერმა ფიცი დადო. ფიცის დადებამდე იუნკერებმა და მიწვეულმა სტუმრებმა წუთიარი დუმილით პატივი მიაგეს დაღუპულ სამხედრო მოსამსახურეთა ხსოვნას. ახალწვეულებს დღევანდელი დღე თავდაცვის მინისტრმა და გენერალური შტაბის უფროსმა მიულოცეს. ნახეთ თამარ ადაძის სიუჟეტი. ვიცავ! ვიცავ! ფიცებ დავით სამხედრული დისციპლინა. როგორც სახელმწიფო ძლიერების საფუძველთა საფუძველი. ფიცა. შევინახო ჩვენს ისეული მომავალის განმავლობაში და დღეს საზეიმო ფიცის დაცხოვრებაში. ეს წარმატებით გაი გეოგრაფიაში იქნება უდიდეს უერთგულებ. და თქვენი ფიცით ისინი არიან ქართული შეიარაღებული ძალების სრულფასოვანი წევრები და შესაბამისად იღებენ იმ დიდ პასუხისგებლობას თავისი ქვეყნის წინაშე, რასაც ქვია ქვეყნის უსაფრთხოების უზრუნველყოფა, თავისუფლების დაცვა და მომავალში იმ კეთილდღეობის უზრუნველყოფა, რაზეც თითოული ჩვენთაგანი თითოული მოქალაქე ზრუნავს. ნებიგელი წინ, მაგრამ ამავე დროს უაღრესად საინტერესო. ბატონო ოფიცრებო, კია, დააჩაუკვირდით ისტორიას, იამაყეთ წარსული. ისწავლეთ მეც, როგორც თქვენს ერთ-ერთ რიგით თანამდებობას მონაწილეობა მიიღეს აღნიშნული კურსის მოგზაურობაში. ძალიან მოხარულები ვართ, რომ ახალი შევსება მივიღეთ. ქვეყანას ჭირდება სამხედრო ინტელიგენცია და ზუსტად ეს ის თაობა, რომელიც სწორგზაზე დგას, მათგან გაიზრდებიან მოაზროვნე სამხედროები, მოაზროვნე მეომრები, რაც ასე მნიშვნელოვანია დღევანდელ თანამედროვე ბრძოლის ველზე. სამწუხაროდ დღევანდელ პირობებში მშვიდობა არ ნიშნავს მშვიდობიან ცხოვრებას, ამიტომ ქვეყანა უნდა იყოს მზად დაიცვას თავისი როგორც ტერიტორიები, ასევე თავისი ვალდებულებები. დღეს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დღეა ეროვნული თავდაცვის აკადემიისთვის. დღეს ჩვენ მივიღეთ ახალი შევსება პირველი კურსის იუნკერების სახით. მათ წარმატებით გაიარეს საწყის საბრძოლო მომზადების ხუთკვირიანი პროგრამა და უკვე მომავალი კვირიდან ისინი შეუდგებიან სწავლას 4-წლიან საბაკალავრო პროგრამაზე. მე მინდა ვუსურო მათ დიდი წარმატებები სწავლაში და სამომავლო საქმიანობაში და ასევე მიულოცო მათ მშობლებს, ოჯახის წევრებს. ჰაბლოთ ბატონო მინისტრო, სიტყვა ეძლევა ეროვნული თავდაცვის აკადემიის იუნკერთა ბატალიონს. ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო დღეს ჩვენთვის, იუნკერები გავხდით, ძალიან საპასუხისგებლო, ძალიან რთული ხუთკვირიანი სწავლობები გადავიტანეთ, თელმა კურსმა გაუძელით, წარმატებით ჩაუბარეთ და დიდი იმედი მაქვს, რომ ყველა წარმატებით გავალთ ამ მომავალ 4-წლიან სწავლებებს. ეს იყო ჩვენთვის ძალიან რთული ეტაპი ცხოვრებაში, მაგრამ ერთმანეთის თანადგომით და გვერდჩდგომით მოვახერხეთ, რომ დაგვეძლია ყველანაირი სირთულე. ძალიან რთული იყო ასევე ჩემთვისაც, იმიტომ რომ გოგონა ვარ და ძალიან ბევრი სირთული შემხვდა, მაგრამ იმ მოტივაციით, რომ მომავალში იუნკერი და ოფიცერი გავხდებოდი, მოვახერხე, რომ ეს რთული ეტაპი გადამელახა. ძალიან ბედნიერი ვარ დღევანდელი დღით და ყველას წარმატებებს ვუსურებ. ასოხის გეპელი ვიქნები ღვთისა და